ეს არის ძალიან აი ჩვენი რა ვიცი რა ვარქოთ ამ აი დაუდევრობის უსულგულობის უყურადღებობის ბედოვლათობის რა ბევრი რაღაცის დარქმევა შეიძლება ამისთვის რა როცა ეს კაცი სერგო ფარაჯანოვი ეკუთვნოდა თბილისს ის არ ქართული კულტურის ნაწილიც არის ის ეროვნებით ვინ არის და რა არის ამას მნიშვნელობა არ აქვს ეს ვიღაცისთვის შეიძლება ამას მნიშვნელობა იმ თავის ეთნიკური ასე ვთქვათ თანამოძმეებისთვის მაგრამ თბილისისთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ ის კულტურულ ასე ვთქვათ ჩაწერილი იყო ამ თბილისურ კულტურულ ქართულ კულტურულ ასე ვთქვათ აი ამ ნაკრებში და აი რა ვიცი ეს არის ეს არ არის პირველი შემთხვევა სამწუხაროდ, იმიტომ რომ ახლა მარტო ფიროსმანი რო ავიღოთ ახლა დაუშვა, აი საფლავი არ ვიცით ამ დიდი მხატვრის, რომლის ასე ვთქვათ, ნახატები ახლა მთელ სოფლიოში ტრიალებს, ხო? და აღიარებულია ეს ერთ-ერთი უდიდესი მხატვარი. არაფერ, აი ეს არის ნუ საოცარი გამაოგნებელი რამ არის, რო ესე იგი ეს დაიკარგა და იგივე მოხდა სერგოსთან დაკავშირებითაც, ხო? როცა შენ ი თან უცნაური ისაა რომ კაცო ეს შეფასებული იყო სერგო ასე ვთქვათ როგორც იტყვი აპრობირებული იყო როგორც შემოქმედი უკვე თბილისელი შემოქმედი თუ განა ეთნიკურად სომხები ხა დიდი მხატვრები იყვნენ თილბარიანი ესენი სულ ყველანი თბილისელები იყვნენ არა მარტო მხატვრები ხა ვინც გინათ გინათ კომპოზიტორები თბილისი იყო სამჭედლო ამისი და ასე აქედან მოდიოდნენ ამიტომ სერგოს არსებობა თბილისში ხო შემთხვევითი არ არის. ხო, ამიტომაც არის ლაპარაკი იმაზე, რომ აკაური იყო სერგო, აი ეს თბილისის წარმომადგენელი იყო, თბილისური მოვლენა იყო. გესმით და ამიტომ როგორც კი ამ ჩვენი ბედოვლათობითო, ჩვენ დაუდევრობით, იმათმა ისარგებლეს ასაკურველებმა, ჩვენმა სომეხმა, ასე ვთქვა, თანამოძმეებმა და იმ წუთში ესე იგი ეს ყველაფერი, რაც მასთან იყო დაკავშირებული დეტალებში, აი რაღაც ნივთებამდე, ეს ყველაფერი ასე ვთქვათ გაზიდეს აქედან. და ეს ყველაფერი ჩვენ თვალწინ მოხდა, აი ჩვენ წინ მოხდა ეს ყველაფერი და არავინ ამას წინააღმდეგობა არ გაუწია და არავინ არ თქვა ის, რომ ეს როგორ ხდება, იმიტომ რომ რა უფლება გაქვს შენ წაიღო ის, რაც შენ არ გეკუთვნის. მარტო იმიტომ რომ ის კაცი ეთნიკურად ესე იგი მიაკუთვნე ჩვენ მეზობელ ასე ვთქვათ ქვეყანას, არ იყო ეს მართალი. არ იყო ეს მართალი, მაგრამ ეს ასე თქო ჩვენი დაუდევრობის ამბავიც არის, ჩვენი გულგრილობის ამბავიც არის, იმიტომ რომ ვერ შევინარჩუნეთ მისი ბინა, იქ ხო სახმუზეუმი უნდა ყოფილიყო ახლა წესით, ხო? ყველა პარამეტრით, ხო? ყველანაირი გაანგარიშებდა. იქ უნდა ყოფილიყო სახმუზეუმი და ეს იქნებოდა ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა ქალაქის მე დარწმუნებული. ტურისტი რომელიც ჩამოვიდოდა აქ, ყველაფერთან ერთად მანდ მივიდოდა აუცილებლად. მას ნახავდა მის გარემოს ნახავდა აუცილებლად მისთვის იქნებოდა ეს საინტერესო აუცილებლად ეს ყველასთვის კარგი შედეგიანი რამ იქნებოდა ქალაქისთვის კულტურული საზოგადოებრივი კულტურისთვის ქალაქისა ეს იქნებოდა ღირსშესანიშნაობა ხო ერთ-ერთი როცა დიდი შემოქმედი ცხოვრობდა ამ და ამ ადგილას და ეს იყო მისი სამყარო მისი გარემო ჩვენ ეს დაუკარგეთ დაუკარგეთ სამწუხაროდ ჩვენი აი უყურადღებობის თუ დაუდევრობის თუ რა ვიცი, არ ვიცი რა დავარქვა ამას რა. აი, რა ვიცი, აი, გამაოგნებელია პირდაპირ ეს ყველაფერი. და არაფერი ეს ყველაფერი ჩვენგან გავიდა, გამოგვეცალა ხელიდან და არაფერი. და იმათმა სასახლეც ააგეს იქ და მუზეუმიც და ყველაფერი და ასე ვთქვათ, კლასიკოსად გამოაცხადეს და ყველაფერი, მაგრამ ნუ მე რა ჩვენ დავკარგეთ და იმათმა იპოვეს გამოდის. აი ეს მოხდა ძალიან სამწუხარო. არა ერთხელ ხდება ეს ხათაშოს. არა ერთხელ და აი სერგოს მაგალითიც ამის ასე ვთქვა დასტორია ნამდვილად, რომ ესე იგი ესეთი რამე სამწუხარო ჩვენ და სამწუხარო ეს ძალიან დამაფიქრებელია ეს ყველაფერი რა. დამაფიქრებელია. განსევდიანი ეს ყველაფერი რა. რა ვიცი, რანაირად იქნება, როგორ იქნება, მაგრამ თუ რა ვიცი ამას ამ საქმეს თავი დაადგა და უდეს მე აქ მუზეუმი გაიხსნა მისი სახელობის სერგო ფარაჯანოვის სახლ-მუზეუმი და ამას რა ვიცი ახლა თავის მომა უნდა თორე რა
ასეთი კაცის მუზეუმი, სახლმუზეუმი მაინც ხოლმე არსებულა სიმადლე, სადაც ის მკვიდრობდა, სადაც მისი შემოქმედება დუღდა და სადაც ამდენი რამის მოწმეა ეს გარემო. აი პატარა გარემო და აი უცნაურია ესეც, რომ აი ერთი მნიშვნელოვანი ადამიანის ყოფნა კონკრეტულ გარემოში, იმ გარემოს სხვანაირ ხდის, უცნაურს. და მით უმეტეს ესეთი ფერველკული ადამიანის გარემო, როგორიც სერგო ფარაჯანოვი იყო და რა ვიცი, იმეც ვიტოვებ, იქნება უდესმე აქ რაღაც აი მუზეუმის, სახლმუზეუმის დაფუძნება მოხდეს. რა ვიცი, ეს იქნება ძალიან კარგი რა, აკნას რა ვიცი. ეს ყველაფერი შეიძლება ამას თავი დაადგეს კეთილი ადამიანების და გულშემატკივრების ძალისხმევით, რომლებსაც ეს რაღაცა დუღერთ რა. და გძნობენ, რომ ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია ამ ქალაქისთვის, ამ გარემოსთვის, ამ უბნისთვის და ამ ხალხისთვისაც ზოგადად. რა ვიცი, ნახოთ რა იქნება და რა ვიცი, იმეც ვიტოვებ, რომ იქნება ეს ყველაფერი კეთილად დამთავრდეს.